ელინისტურ პერიოდს, რომაული წლის უკვე და ჩვენ ბერძენ ისტორიკოსების შემდეგ საუბარი გვექნება უკვე რომაელ ისტორიკოსებზე. დავიწყებ საუბარს იულიუს კეისრის შესახებ. ან კარგად მესმის, რომ პირველ რიგში იულიუს კეისარი არის დიდი მხედართმთავარი, დიდი პოლიტიკური მოღვაწე, ბოლოს ადამიანი, რომელმაც შეძლო რომში თავისი ერთპიროვნული მმართველობა დაემყარებინა და მე დარწმუნებული ვარ, რომ ყველამ კარგად იცით, სხვათა შორის მისი მკვლელობა სენატში, სენატის ხდომის დროს ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ფაქტია ისტორიულად, როგორც დიდი ღალატისა, განსაკუთრებით მისი ერთგული თანამებრძოლის ბრუტუსის მიერ. მაგრამ მე მინდა ცოტა სხვა და დიდი სიამოვნებით, სხვათა შორის ვისაუბრებდი კეისარზე, როგორც მართველზე, როგორც მთავარსარდალზე, მაგრამ ეხლა სხვა კუთხით მინდა წარმოვაჩინო არანაკლებ მნიშვნელოვანი და საპატიო კუთხით ეს პიროვნება, ის კეისარი როგორც ისტორიკოსი, რომელმაც ორი ძალიან მნიშვნელოვანი თხზულება დაგვიტოვა, ერთს ქვია გალის ომის კომენტარები და ის მოიცავს 7 წიგნს და მეორეს ქვია სამოქალაქო ომის კომენტარები, რომელიც 3 წიგნად არის წარმოდგენილი. გალის ომის კომენტარები რამდენიმე ნიშნით არის ძალიან მნიშვნელოვანი თხზულება. Ну, ერთი თავიდანვე უნდა ვთქვათ, რომ ის აღწერს და დეტალურად აღწერს 6 მართალია მცირე დროა, 6-7 წელი. წელიწადთა რიცხვის 58-დან 52 წლამდე პერიოდი. მაგრამ თითოეულ წელს ეთმობა თითო წიგნი, ანუ ყოველი წლის მოვლენები დეტალურად არის აღწერილი და თავისთავად უკვე ნიშნავს ეს, რომ ინფორმაციულია. მეორე ის, რომ თვითონ კეისარი არის ყველაფერი მის თანა არამარტო შემსწრე, არამედ მონაწილე და შემქმნელიც კი შეიძლება ესე ითქვას, რა მოვლენებსაც ის აღწერს, ამიტომ მისი ნაამბობი არის, თქვა, ცოცხალი ნაამბობი იმაზე, რაც მან განიცადა, რაც მან ნახა, რაც პრინციპში თუნდაც მან თავის ლეგიონერებთან ერთად მოიმოქმედა. იმ გამარჯვებების შემოქმედი თვითონ არის, რომელზედაც ამ წიგნებში საუბარია. კეისარმა პირველ რიგში თავის სწორედ აი ამ ომებში წარმოაჩინა, როგორც უბადლო მხედართმთავარმა. ის ამ წლების მანძილზე ორ ფრონტზე იბრძვის, ალპების ჩრდილოეთით, როდესაც იმ ცნობილი მდინარის რუბიკონის მიღმა მხარეს, და აქ მას უწევს ბრძოლა გალებთან და გერმანელებთან. მართალია ამ ნაშრომის სათაური არის გალის ომის კომენტარები, მაგრამ არანაკლები ადგილი აქ აქვს სწორედ გერმანელებს მიჩენილი და ძალიან კარგი, ჩვენ ვისაუბრებ თუ რატო არის ეს ძალიან მნიშვნელოვანი. გალთა ნაწილი გერმანელები, რომაელებისთვის უკვე ცნობილია. გალიის სამხრეთით, სამხრეთ გალია მეტიც რომის პროვინცია ამ დროისთვის, ამიტომ მათ შესახებ ცნობები მთლად სიახლე არ იქნებოდა. ამ მხრივ არ წარმოჩენილა კეისარი. კეისარმა რომის საზღვრები გადასია მნიშვნელოვნად ჩრდილოეთით, სადაც გალთა ის ტომები ცხოვრობდნენ, რომლებიც აქამდე რომაელთათვის, ნუ, უცნობი იყვნენ რა თვალსაზრისით, შეხება არ ჰქონდათ. ანუ არ იყვნენ რომანიზირებულნი და შესაბამისად ცხოვრობდნენ ისეთ პირობებში და ისეთი ტრადიციებით, რომელიც იმ დროს რომაელთათვის იყო საკმაოდ უცხო და საინტერესო. ამიტომ იმის შესახებ, თუ რა ხდებოდა ევროპის ჩრდილოეთით, რა სახის მეურნეობას, კულტურას, ტრადიციებს ავლენდა ესა თუ ის ჭალებში, მაგრამ მაინც უწოდოთ ჩვენ ბარბაროსული მოსახლეობა, აი ამ თვალსაზრისით კეისრის ეს თხზულება უნიკალურია. კიდევ უფრო უნიკალურია, როცა საქმე ეხება გერმანელებს. გერმანელები საერთოდ უცნობი ხალხი იყო ჯერ კიდევ ამ დროისთვის რომისათვის. ახლა იწყებენ ისინი რომზე შეტევას, დიდ შეტევას, თუმცა პირველი პერიოდი მაინც უფრო ფრთხილია. შემდეგისთვის ვეღარც ლიმესიეს გამაგრებული ხაზი ვეღარ დაიცავს რომს გერმანელებისაგან და მე მაინც მომიწია თითქოს ისტორიაში შესვლა, მაგრამ მაინც უნდა ვთქვათ, რომ სწორედ გერმანელთაგან, ვესგოთთაგან, ოსგოთთაგან, ვანდალთაგან იქნა რომი რამდენჯერმე აღებული, დაცემული და საბოლოო ჯამში მათი ბელადი ოდოაკრი, რომის ბოლო იმპერატორს რომულუს ავგუსტულუს
მეფობა იმპერატორობას ჩამოართმევს, რითაც დასრულდება კიდეც ახალი წელთაღრიცხვის 476 წელს რომის იმპერიის არსებობა. შემდეგ, როგორც უკვე ხვდებით, გერმანელები ძალიან ნაცნობი თემა იქნება რომისათვის და საკმაოდ ტრაგიკული თემაც. მაგრამ ჯერ კიდევ რომი ძლიერების ზენის აღწევს, ჯერ კიდევ რომი ძლიერდება, საზღვრებს აფართოებს და აი ეს არის პირველი შეხება გერმანული მოდგმის ტომებთან და ერთ-ერთი, როგორც მიიჩნევა, პირველი, ვინც გერმანელების სხვა ბარბაროსთაგან, მათ შორის გალებისაგან, ან კელტური მოდგმის სხვა ტომებისაგან განასხვავა იყო იულიუს კეისარი. კეისარმა ძიმე ბრძოლებიც აწარმოა გერმანელ ტომთა წინააღმდეგ და წარმატებული ბრძოლებიც და ამავე დროს ძალიან კარგად აღწერა ყველაფერი, რაც რომაელთათვის ჯერ კიდევ უცნობ გერმანელებს უკავშირდებოდა. აღწერა მათი ცხოვრების წესი, აღწერა მათი სოციალური გარემო, ის რომ გერმანული ტომები თემური ურთიერთობების პირობებში ცხოვრობდნენ, ის რომ მიწა და საქონელი მათ საერთო ჰქონდათ, თუ აღწერა თუ როგორ ირჩევდნენ გერმანელები და რა პრინციპით ირჩევდნენ ტომის ბელადს. ამ შემთხვევაში მთავარი პრინციპი ეს იყო: არა იმდენად ცოდნა, მით უმეტეს წარმომავ, ცოდნაზე მე ლაპარაკი, მაგრამ რაღაც დიდ ავტორიტეტზე, თქვა სამეურნეო ცოდნა მაყურებლობაში, არა მით უმეტეს წარმომავლობა, იმიტომ რომ თემურ პირობებში და თემური ურთიერთობების სადღაც თითქმის საწყის საფეხურზე თითქოს ყოფი გერმანელებისთვის წარმომავლობა და ქონება საერთოდ ჯერ კიდე უცნობი თემებია. ეს შემდეგ ხდება, შემდგომ პერიოდებში, არამედ სამხედრო დამსახურების მიხედვით, გამოცდილების მიხედვით, უნარის მიხედვით ეხემძღვანელა ბელადს გერმანელთათვის, რომლებიც პრინციპში იყვნენ ჯარისკაცები, ყოველ შემთხვევაში მამაკაცი გერმანელები, იმიტომ რომ ისედაც უკვე სხვა წყაროებითაც ცნობილია, მაგრამ აი იულიუს კეისრის აღწერილობითაც, რომ რამეს კონკრეტული სამეურნეო ტრადიცია გერმანელებში არ არსებობდა, არც მიწათმოქმედება იყო მათთვის ჩვეული, თქვენ წარმოიდგინეთ, არც მეცხოველეობა, იმიტომ რომ გერმანელთა დიდი ნაწილი უბრალოდ ტყეებს აფარებდა, ტყეებში თავს ტყეებში ცხოვრობდა და კაცმარო თქვას მესაქონლეობას სხვა საცხოვრებელი გარემო უფრო შეეფერება, ვინემ ტყეში ცხოვრება. ნადირობა და ლაშქრობა, ეს იყო მათი მთავარი საქმიანობა. აქედან გამომდინარე, სულ ტყუილად უკვირს კეისარს, რატომ არ იხევენ ისინი უკან. სულ ტყუილად უკვირს მას, თუ რატომ მრავალი დამარცხების მიუხედავად კვლავ შეტევაზე გადმოდიან, კვლავ ცდილობენ ბრძოლაში წარმატების მიღწევას. იმიტომ რომ მათ სხვა გზა არ აქვთ, მათ სხვა საქმიანობა არ აქვთ, მათი ცხოვრება, მათი არსებობა მთლიანად დამოკიდებულია ბრძოლაზე. ისინი ან ბრძოლაში უნდა დაიღუპონ, ან ბოლომდე უნდა იბრძოლონ იმისთვის, რომ საჩო საბადებელი თქვათ თავიანთ ხალხს, თავიანთ ტომს ჰქონდეთ. ძალიან ბევრი სხვა უნიკალური ცნობაც არის წარმოდგენილი გერმანელებზე. ისიც რა მინდა ახლა ვთქვა, რომ შემდგომ პერიოდში მრავალი რომაელი ისტორიკოსი ან მწერალი შეეხება გერმანიის თემას. ისინიც აღწერენ მაგალითად ალარიხის ლაშქრობას, ან თქვათ კატალაუნის ველზე გერმანელთა და რომაელთა ნაწილის მოკავშირეობას ჰუნტა წინააღმდეგ. მაგრამ ეს გერმანელები უკვე ცოტა შეცვლილნი არიან. მათ უკვე მრავალწლიანი თუ საუკუნოვანიც კი გამოცდილება აქვთ რომაელებთან, მართალია მძიმე მტრული ურთიერთობისა, მაგრამ მაინც ურთიერთობისა, რაც ამ გერმანელების ყოფა ცხოვრებას ცვლის. ამიტომ პირველადი ფორმით, პირველადი სახით, როგორი იყო გერმანელი ხალხი ძველ პერიოდში, თავდაპირველ პერიოდში, როგორ რიცხვამდნენ, როგორი ურთიერთობდნენ ერთმანეთთან, რა საქმიანობას წევდნენ, ეს ყველაფერი ყოველ შემთხვევაში ერთ-ერთი ყველაზე ვრცელი ფორმით გადმოცემული აქვს იულიუს კეისარს. აი ამ თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, გალის ომის კომენტარები არის ძალიან მნიშვნელოვანი. აღარაფერს ვამბობ იმაზე, რომ ეს კომენტარები სრულ წარმოდგენას გვიქნის იმდროინდელ რომაულ ლაშქარზე, მის წყობაზე, რომაულ დიპლომატიაზე, რომაული პოლიტიკის ძირითად მიმართულებებზე და სხვა.
მეორე ნაშრომს რაც შეეხება, ეს არის სამოქალაქო ომის კომენტარები. ეს ნაშრომი ეხება აი ძველი წელთაღრიცხვის 59-58 წლების ამბებს და ეს არის წლები, როცა იულიუს კეისარი გადალახავს მდინარე რუბიკონს, რომზე ილაშქრებს, რომში ძალაუფლებას ჩაიგდებს და რაღა მარტო რომში, მთელს იმპერიაში პრინციპში, ალბათ რომი და იმპერია ამ შემთხვევაში სინონიმებს წარმოადგენს და გახდება ერთპიროვნული მმართველი. რა სურს ამ ნაშრომით იულიუს კეისარს? რატომ წერს? რატომ უთმობს მის ბრძოლებს ხელისუფლებისთვის უშუალოდ რომის იმპერიაში საკმაოდ მოცულობით ადგილს? იმიტომ რომ მას სურს გარკვეული ახსნა მოუძებნოს თავის მოქმედებას. მართალია კეისარმა გაიმარჯვა, მართალია სანამ გამარჯვებული ძლიერია, როგორც წესი მას არასამართლებენ, მაგრამ კეისარმა მაინც იცის, რომ თავისი პოპულარობის მიუხედავად, თავისი ავტორიტეტის მიუხედავად, გამარჯვებების მიუხედავად, მან შეცვალა რომაული მართველობა, მან შეცვალა იქაური წესწყობილება, რომ მან დაარღვია ტრადიცია რესპუბლიკური მართვისა, როდესაც ძალაუფლება იყო სენატის ხელში, რომ მან ეს გააკეთა არა მაინც თქვათ მხოლოდ რომაელი ხალხის თხოვნით და მოწოდებით, თუმცა მას მოკავშირეები და მომხრეები არ აკლდა, არამედ გააკეთა კანონდარღვევით, ძალით, როდესაც მან ის არ ემორჩილება სენატის გადაწყვეტილებას, არ შლის რომაულ ლეგიონებს, გადმოლახავს მდინარე რუბიკონს, რაც აჯანყებას ნიშნავდა რომის რესპუბლიკის წინააღმდეგ, ილაშქრებს რომზე, დაამარცხებს სენატის არმიას და ძალაუფლებას თვითონ ხელში ჩაიგდებს. არადა თვითონ იულიუს კეისარიც ხომ ამ ტრადიციებზე აღზრდილი ადამიანია, მას ხომ ურთიერთობა უწევს იმ ხალხთან და მართვა იმ ხალხისა, რომლისთვისაც რომაული რესპუბლიკის მმართველობის ეს ფორმა ჩვეულებრივი ფორმა იყო, რომელიც ასე დაამსხვრია კეისარმა მათ თვალწინ. ამიტომ მას სურს გაამართლოს თავისი მოქმედება, მას სურს ახსნას, თუ რა მაიძულა, ხას უსვამ ამ სიტყვას, რა მაიძულა კეისარი ელაშქრა რომზე. სინამდვილეში არა ანგარება, არა პატივმოყვარეობა, არა ძალაუფლებისაკენ სწრაფვა, ამბობს კეისარი, არამედ სამოქალაქო ომს დაპირისპირებას და ხელისუფლების მისგან ხელში აღებას სხვა ფაქტორები განაპირობებდა და პირველ რიგში პასუხისმგებლობა ამ შემთხვევაში ეკისრება სენატს და სენატორებს, რომლებსაც კეისარი ახასიათებს როგორც მექტამებს, როგორც უპრინციპოებს, როგორც მშიშრებს, და სწორედ აი ამ უარყოფითმა თვისებებმა სენატორებისა განაპირობა ის, რომ სენატმა მიიღო გადაწყვეტილება გამარჯვებული გერმანელებზე, გალებზე გამარჯვებული რომაული არმიის დაშლის შესახებ და კეისარმა გადაწყვიტა ამ არმიის ღირსების დაცვა, რაც პირველ რიგში დაკავშირებული იყო სენატის წინააღმდეგ გალაშქრებასთან. აი ეს არის ძირითადი არსი მისი სამოქალაქო ომის კომენტარებისა. მიუხედავად ამ ტენდენციისა, ისტორიკოსები მაინც თანხმდებიან, რომ ძირითადი პროცესები, არა პოლიტიკური შეფასებები, არამედ პროცესები, რაც ამ პოლიტიკურ ვითარებას შექმნილს განაპირობებდა, ამ კომენტარებში საკმაოდ ობიექტურად არის წარმოჩენილი.